სახელითა მამისათა დაცისათა დაწმიდისა სულისათა ჩვენთან არის ღმერთი. ყველას გილოცავთ დღევანდელ დღეს ღმერთმა რავალს დაგასწროთ თქვენ და სრულიად საქართველო ამინ. დღევანდელ დღეს დანო და ძმანო ჩვენი მართლმადიდებლური ტრადიციის თანახმად დიდმარხვის მესამე კვირას ყოველთვის აღესრულება ჯვრის თაყვანისცემა. ჯვრის თაყვანისცემა გახლავთ შეხსენება ჩვენი სარწმუნოების შეიძლება ითქვას საძირკვლისა, იმიტომ რომ ადამიანურად რომ ასეთი რამ წარმოიდგინოთ. ადამიანი ხომ გაურბის ყოველთვის რაღაცა ყველანაირ ტკივილს და ნებას. ყოველთვის გაურბისა რომელი ადამიანია ხა ჯანმრთელი ადამიანი მოინდომებს რომ სადაც ტკივილს მიაყენებენ იქ უნდოდეს წასვლა, სადაც შეურაცხყოფენ იქ უნდოდეს წასვლა, სადაც რაღაცა სულიერად თუ ფიზიკურად ესე იგი გაუსწორდებიან, იქ იმ ადგილში ყოფნა სიამოვნებდეს, ეს ჯანმრთელობასთან თლად ახლოს არ არის ხომ ასეთი დამოკიდებულება, მაგრამ ნახეთ როგორ საგალობელს გალობთ ჩვენ ამ მარხვაში, წითელ პარასკევს, როდესაც დაგვიდგება ესეთი დღე, იქ ასეთი საგალობელი ითქმება, თაყვანისცემთ ნებათა შენთა ქრისტე, თაყვანისცემთ ნებათა შენთა ქრისტე, ამას ვიმეორებთ. და ეს ნება იცით რა არის? ტანჯვა არის. ტანჯვა, რომელიც ქრისტემ განიცადა ჯვარზე. ეხლა როგორ წარმოგიდგენია თქვენ რომ მე თუ გაურბი ვარ ჩემ საკუთარ ტანჯვას, მაშინ იმის ნებას რატომ უნდა ვცემდე თაყვანს? სწორედ ეს გახლავთ ჩვენი სარწმუნოების საძირკველი, შეიძლება ასე ითქვას, იმიტომ რომ მე როდესაც ვაცნობიერებ რომ მან ეს ტანჯვა ჩემს გამო მიიღო, ამ ტანჯვას რა თქმა უნდა თაყვანისცემ, იმიტომ რომ სულ ცოტა მადლიერების გრძნობა მაინც უნდა გამაჩნდეს რომ ადამიანი ვიყო და ეს ყველაფერი განვიცადო, შევიგრძნო და ამიტომაც ეს შეხსენება დღევანდელი ჩვენი ჯვრის თაყვანისცემისა ეს არის და სხვა მეტი არაფერი, რომ ჩვენ ჯვრის წინაშე მოსულებმა პრობლემად შეიძლება ეს სიტყვები გავიხსენოთ, რომელსაც მთელ პარასკევს სპეციალურ ლოცვაში იკითხება. ეხლაც ვთქვათ, რომ თაყვანისცემთ ნებათა შენთა ქრისტე და ეს თაყვანისცემა სწორედ გქონდეს და კარგად გქონდეს გაცნობიერებული, რომ რომელ ნებას ვცემ თაყვანს. მე რომ გაურბი ვარ ყოველთვის ჩემს ტკივილებს, მაგრამ სხვამ რომ იტვირთა ეს ტკივილები ჩემს გამო, სხვამ რომ თითოეული შეურაცხყოფა ნერწყვა იყო თუ შოლტი იყო თუ მილურსმა იყო ჯვარზე თუ სხვა სიტყვიერი თუ ფიზიკური შეურაცხყოფა, მან ეს ყველაფერი იმიტომ გააკეთა, რომ მე გადავრჩენილი ვიყავ. ამიტომაც წარმოვიდგინეთ ეხლა თუ ჩვეულებრივ ამ ყოფით ცხოვრებაში ვიღაცა ელემენტარულ რეკომენდაციას გაგიწევს, რომ სადღაცას თანამდებობრივად წინ წახვიდე და მთელი ცხოვრება ფიქრობ, რომ ამ ადამიანის მოვალე ხარ, თუ კი ადამიანი ხარ და მადლიერება გაგაჩნია. თუ კი ვიღაცა ადამიანი შენს გამო რაღაცას თქვათ გადასახდელს გადაიხდის თუნდაც, ან რაღაცას გაგიკეთებს, რაღაც ოპერაციას რო გაგიკეთებს ექიმი და მადლიერი რო ხარ მისი, რომ როგორ კარგად გააკეთა ეს ყველაფერი და გადაგარჩინა და გამოგიხსნა ამ ყველაფრისგან. თუ კი ამაში გაქვს ყველაფერში მადლიერება, ეხლა წარმოიდგინეთ კაცმოყვარე ღმერთის მადლიერება რაოდენ დიდი უნდა იყოს, რომ რაღაცა ამქვეყნიური ამბავი კი არ გაუკეთებია ან თანამდებობრივი ან შენი ჯანმრთელობის გამოსწორებისა. არა, საუკუნო სიცოცხლისთვის მოგიწოდა მან და თავისი ვნებით ამ საუკუნო სიცოცხლის კარი გაგიღო. ამიტომაც ჩემო ძვირფასებო, შეხსენება იმისა, რომ თაყვანისცემთ ნებათა შენთა ქრისტე, შეხსენება იმისა, რომ ჩვენ ჯვრის თაყვანისცემა გვაქვს ამ კვირაში, იცით რას გვეუბნება? რომ როდესაც დადგები ჯვრის წინაშე, სწორედ მაშინ უნდა გაიხსენო, სწორედ მაშინ უნდა ამოვიდე შენს მეხსიერებაში, დაიწყო უნდა პირველი რითი. ხომ არ გძულს ვინმე ამხელა? და თუ გძულს, უნდა იცოდე, რომ შენ ამ თაყვანისცემასთან ახლოს არ მისულსარ ჯერ, იმიტომ რომ ქრისტე ჯვარზე რომ გააკრეს, პირველი სიტყვა იცით რა იყო? მიუტევე მამაო, რადგანაც არ იციან რას აკეთებენ. ეხლა შენ
ადამიანო, რომელიც შეგიძლია წარდგე ჯვრის წინაშე და ეამბო მას და გამოთქვა ეს სიტყვები და ხანდახან ცრემლიც კი წამოგივიდეს და თქვა რომ თაყვანისცემთ ნებათა შენთა ქრისტე და ამ დროს ვიღაცა გძულდეს და ის ვიღაცა რომ იცოდე ის ადამიანია რომლისთვისაც ქრისტემ სისხლი დაღვარა და თუ ქრისტე გიყვარს და ის არ გიყვარს ეს ხომ ალოგიკური მოქმედებაა როგორ შეიძლება ქრისტე მისთვის სისხლი დაღვარა ისევე როგორც ჩვენთვის და შენ ვიღაცა გძულს ამიტომაც ჯვართან მისულმა ეს უნდა კარგად გააცნობიერო რომ თუ კი გძულს მაშინ ამ თაყვანისცემაში მონაწილეობა შენ არ ღებულობ ძალიან შორს დგახარ ამ ყველაფრისგან და ახლოს მისვლა არის საჭირო მეორე რაც უნდა გაგახსენდეს აუცილებლად არის ის რომ შენდობის მიცემა შეგიძლია თუ არა ადამიანებისთვის თუ იტყვი რომ ეხლა ის ჩემს წინაშე დამნაშავეა და ამიტომ მე მას არ ვაპატიებ თვითონ სანამ არ მიხვდება თვითონ სანამ არ გამოფხიზლდება ხო ეხლა უნდა მოიხადოს ჩემს წინაშე ბოდიში ისე როგორ ვაპატიებ კვლავ ქრისტეს სიტყვები უნდა გაგახსენდეთ პირველი ჯვარცმის შემდგომ პირველი სიტყვები მიუტევე მამაო არ იციან რა საკეთებია იქნება და არ იცის იმ ადამიანმა როგორ მოიქცეს იქნება და ვერ ხედავს საკუთარ დანაშაულს და იქნება შენი ლოცვით გამოფხიზლდეს სწორად და დაინახოს საკუთარი თავი და შენ კი არა ისეთი შენდობა ითხოვოს რომ შეგასწროს კიდეც სასუფეველში ამიტომაც მოსული ჯვართან და დამდგარი მე ხლა ვიღაცას რაღაცას ვერ ვაპატიებ რა უნდა იყოს ისეთი რასაც ვერ აპატიებ ქრისტემ თავისი ჯვარცმა აპატია თავის ჯვარმცმელებს მესამე რაც უნდა გაგახსენდეთ ჯვართან დამდგარი არის ის რომ ყველა ის მანკიერება ყველა ის ცოდვა რომელიც ან შინაგანად ღრმის ან გარეგნულად ყავხარ შეპყრობილი შეიძლება მსგავს ცოდვას ყოველი ეს ცოდვა ეხა წარმოიდგინეთ ღვთის წინაშე დგახართ და უნდა გააცნობიეროთ კარგად რომ ყოველი ამ ცოდვის გამეორება ახალი ჯვარცმა არის ქრისტესთვის იმიტომ რომ სისხლი მან რომ დასთხია შენი ცოდვებისათვის რამდენჯერაც გაიმეორებ ამ ცოდვას იცოდეთ რომ კვლავ ეწირება ის შენი ცოდვებისათვის კვლავ ჯვარცმულია კვლავ ტანჯულია კვლავ ისე იგი ამ ტანჯვისთვის გადადებს ის საკუთარ თავს იმიტომ რომ შენ კვლავ გიხსნას და ამას ხომ სინდისი ჭირდება რომ რაღაცნაირად მეტი თავშეკავება გქონდეს ეს იმას არ ნიშნავს რომ არაფერი არ შეგეშლება ეს იმას არ ნიშნავს რომ ცოდვებს აღარ ჩაიდენ მაგრამ სიფრთხილე მაინც ხომ უნდა გქონდეს რომ ხედავდეს ქრისტე რომ როგორ იქცევი შენ ეს იცით როგორ რაიმეს გავს ეხლა წარმოიდგინეთ ადამიანის ვალი რო გაქვს და არ გადარდებს საერთოდ ეს ან ვალი რო გაქვს და ისე რომ წუხარო ღამეები არ გძინავს ამის გამო რომელია უფრო სინდისიერი ადამიანის აქციელი რა თქმა უნდა ის ვისაც აწუხებს ეს ყველაფერი ამიტომაც ამ სიფრთხილით უნდა იდგე ყოველთვის ჯვარცმის წინაშე ამ სიფრთხილეს შეგახსენებს ყოველთვის ეს ჯვარცმა რომ მე ეს ჩემი მანკიერი მხარეები ცოდვისადმი მიდრეკილება ვარ თუ არა ყველაფერს ვერვერები შეიძლება დაცემა კვლავ ხდება მაგრამ ვცდილობ თუ არა წამოდგომას ვცდილობ თუ არა რომ ქრისტე მყავდეს მეგზურად როგორც დღევანდელ სახარებაშია რომ მე შემომიდექით როდესაც ის ამბობს და ვცდილობ თუ არა რომ შეუდგე მას და ეს შედგომა იმას კი არ ნიშნავს მართლა რომ რაღაცა სადმე გზა არის და ამ ბილიქს უნდა გავყვე და სადმე ღვთისმსწავლელზე ამიყვან სადაც ქრისტეს ვიპოვე არა ეს არის ის ცხოვრების გზა რომელიც შენდობით იწყება რომელიც სიყვარულით იწყება სიძულვილის სრული განგდებით შენგან ამით იწყება და ეს არის ამ ჯვრის თაყვანისცემის შეხსენება სხვა მეტი არაფერი სხვა ყველაფერი დანარჩენი დარჩება ლამაზ რიტუალად რომ თურმე ლამაზი ყვავილებით მორთული ჯვარცმა გამოაბრძანეს ლამაზად იგალობეს, მერე მეტანია გააკეთეს, ემთხვივნენ აი ამ ჯვარს, დაიხურეს ქუდები და წავიდნენ სახლში. და რა შეიცვალა ჩვენით? თუ კი გძულდა და კვლავაც გძულს, თუ კი შენდობას ვერ იძლეოდი და კვლავაც იგივე აზრზე ხარ, თუ კი არ გამოიჩენს სიფრთხილეს შენს რაღაც აი ამ ცოდვის მიმართ მიდრეკილებაში, რა აზრი აქვს ამ ყველაფერს? არავითარ ეს ტელევიზორში შეგიძლიათ ნახოთ სახლში ჯვრის გამომბრძანებას ალბათ გააშუქებს რომელიმე არხი და შეგიძლიათ იქაც უყუროთ მაშინ უყუროთ ერთად უпроსწორად ეს მარტო თქვენ არ გეხებათ მე რომ ლაპარაკობ საკუთარ თავსაც ველაპარაკები რომ იცოდეთ
ამიტომაც ჩემო ძვირფასებო, ჯვარი არის ჩვენთვის შეხსენება ყოველივე ამისა, როგორც უკვე გითხარით და ასე უნდა ცხოვრობდეს ქრისტიანი, იმიტომ რომ ჯვრის თაყვანისცემის კვირა ჩვენ გვაქვს დიდმარხვის მესამე კვირას. ჯვართამაღლება გვაქვს 27 სექტემბერს. დანარჩენი წელიწადის დღეებში როგორ გვახსენებს ჯვარი ჩვენ ყოველივე ამას? გულზე გიგეთია ეს ჯვარი ქრისტიანი რომ ხარ. ხო გიგეთია გულზე ჯვარი. აი შეხსენება ამ ყოველივეს. ამიტომაც დილით რომ გაიღვიძებ, პირველი რაც უნდა მოძებნო შენს გულზე ჩამოკიდული ჯვარი უნდა იყოს, რომელსაც ხელს ჩასჭიდებ და ეტყვი, რომ დამიფარე, რომ ძულდეს ვინმე, მომეცი ძალა, რომ შენდობა მივცე ყველას და მომეცი სიფხიზლე, რომ ცოდვებისადმი ვიყო გულმწყრალად. აი ესეთი უნდა იყოს შენი შეხსენება გულსაკიდი ჯვრისგან გამომდინარე. ასევე საღამოს, როდესაც დაწვევი და საძინებლად, კვლავ იმ ჯვარს, რომელიც გულზე გიკეთია, ხელი უნდა ჩაკიდო და თქვა, ღმერთო, შემინდე, თუ რაიმე ვცოდე ნებსით და უნებლიეთ, რომელიც არ მახსოვს, ან რომელიც ვერ მივხვდი საერთოდ. და მომეცი ძალა, რომ მიყვარდეს, შენდობას ვაძლევდე ჩემს მოყვას და ცხოვრობდე ისე, როგორც უნდა ცხოვრობდეს ადამიანი, რომ სახელად დამერქვას ქრისტიანი. ასეთი უნდა იყოს ჩვენი დამოკიდებულება. ასეთი უნდა იყოს ჯვრის მიმართ, ასეთი უნდა იყოს, იმიტომ რომ ჯვარი ორი პიცარი არ არის ერთმანეთზე დაჭედებული. ჯვარზე თუნდაც ცარიელი გამოსახულება იყოს ან დახატული ან ესე მართლაც დაჭედებული ერთმანეთზე, ყოველთვის მოიაზრება მასზე ჯვარცმული ქრისტე. ქრისტე, რომელმაც ჩვენთვის გააკეთა ეს ყველაფერი, ესვნება ითვირთა და ამიტომაც თუ ასეთი სიფრთხილი, თუ ასეთი სიყვარული, თუ ასეთი გრძნობებით მივდივართ ჯვართან, მაშინ თამამად შეგვიძლია ვიგალობოთ. თაყვანის ვცემთ ვნებათა შენთა ქრისტე და გვიჩვენე შენი ბრწყინვალე აღდგომა. ამინ.